მინდობის გამო გვიან ღამიდან ამ წუთებამდე გართულებულია ტრანსპორტის გადაადგილება თბილისის ენაკილესელიძის საავტომობილო მაგისტრალზეც. რთული მონაკვეთის ავტობანისა და სხვა გზის სხვა ნაწილებზე გარკვეული შეზღუდვები მოქმედებს. კონკრეტული დეტალებით ია თინიკაშვილია უკვე პირდაპირ ეთერში, ია გისმენთ. ირაკლი, წუხანდელი ღამიდან საქართველოს მთელ რიგ რეგიონებში ფაქტობრივად არ შეწყვეტილა თოვა, რამაც შესაბამისად არაერთი პრობლემა გამოიწვია. განსაკუთრებით კი აღნიშნული პრობლემები ფიქსირდება საავტომობილო გზებზე. იმის მიუხედავად, რომ შესაბამისი სამსახურები და საგზაო დეპარტამენტის კონტრაქტორი კომპანიები წუხანდელი ღამიდან ფაქტობრივად შეუფერხებლად მუშაობენ და გზებს წმენდნენ, ვითარება მთელ რიგ მიმართულებებზე ამ დრომდე მაინც რთული რჩება. შესაბამისად მოქმედებს გარკვეული რეჟიმები. ჩვენი გადამღები ჯგუფი ამ წუთებში იმყოფება თბილისის ენაკილესელიძის საავტომობილო მაგისტრალის რიკოთის მონაკვეთზე. მე ვფიქრობ, კადრში ჩანს, აქ მუშაობს შესაბამისი ტექნიკა, მიმდინარეობს ტექნიკური მარილის დაყრა და გზების წმენდა, მაგრამ მაინც მოქმედებს შეზღუდები მისაბმელიან და ნახევრად მისაბმელიან სატრანსპორტო საშუალებებზე. რა შეეხება გზის სხვა მონაკვეთებს, ამაზე მე მოგვიანებით მოგახსენებთ. ჯერჯერობით კი მოვისმინოთ კომენტარი, რომელიც რამდენიმე წუთის წინ გააკეთა საგზაო დეპარტამენტის წარმომადგენელმა რიკოთის საუღელტეხილო მონაკვეთზე. თბილისის ენაკილესელიძის საავტომობილო გზის რიკოთის უღელტეხილის მონაკვეთზე მოქმედებს შემდეგი სახის შეზღუდვა. აკრძალულია მისამელიან და ნახევრად მისამელიან ტრანსპორტის გადაადგილება, ხოლო დანარჩენი ტრანსპორტის გადაადგილება ხდება თავისუფალ რეჟიმში. მობილიზებული არის საავტომობილო გზების დეპარტამენტის კონტრაქტორი ორგანიზაციები. გაწმენდის სამუშაოები მიმდინარეობს 24 საათიან რეჟიმში.